თბილისის საქართველოს უროლოგთა ასოციაციის კონგრესმა სპინძლობს. ღონისძიებაში ქართველ პროფესორებთან ერთად მიწვეული უცხოელი პროფესორებიც იღებენ მონაწილეობას. კონგრესის დასკვნითი ნაწილი იქნება დაჯილდოების ცერემონიაც, რომელზეც უროლოგ ჯემალ ქიქავას დააჯილდოვებენ. ეს არის ყოველწლიური კონგრესი, საერთაშორისო კონგრესია, სადაც უცხოელებიც ესწრებიან, მოგზაურები არიან და ტარდება ევროპული სკოლა კიდეც უროლოგიაში. რაც შეეხება ჯილდოს, ეს ჯილდო ასოციაცია უროლოგთა ასოციაციამ საქართველოს მემამანიჭა წელს. ეს არის ბატონი დიმიტრი ბურვანიძის, პროფესორი დიმიტრი ბურვანიძის სახელობის პრემია.